შედგება თუ არა კონსულტაცია იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ორი წევრის ასარჩევად. მართველი გუნდის კიდევ ერთი შეთავაზება ოპოზიციას. ჯანდაცვის მინისტრს პარლამენტში უსმენენ. Რა საკითხებზე ისაუბრა ზურა ბაზარაშვილმა დეტალები ქრონიკაში. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერშია ქრონიკა გაგაცნობთ ახალ ამბებს რომელსაც სტუმართან ერთად შეაჯამებს ნადია სორდია. Მოგესალმებით ქრონიკის მეორე ნაწილში დღის და კვირის მთავარ პოლიტიკურ თემებზე ჩვენს კითხვებს უპასუხებს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ევროინტეგრაციისთან კომიტეტ ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე მაკა ბოჯორიშვილი. Სამართალ დამცველებმა ქვეყნის მასშტაბით 20 მეტი ნარკორეალიზატორი დააკავეს. Დაკავებულთა შორის არიან ქალები და უცხო ქვეყნის მოქალაქეები. Სპეცოპერაცია თბილისსა და რეგიონებში დილიდან დაიწყო. Ამ წუთებში შინაგან საქმეთა სამინისტროში ბრიფინგი უნდა დაიწყოს, რომელსაც ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Შინაგან საქმეთა სამინისტრო აგრძელებს ქვეყნის მასშტაბით ნარკოტიკული საშუალების უკანონო ბრუნვის წინააღმდეგ ბრძოლას. Ასევე საზოგადოების სისტემატური ინფორმირებას გახსნილი დანაშაულის და დაკავებული პირების შესახებ. Სამართალდამცველებმა ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ნარკოდანაშაულის ფაქტები გამოავლინეს. Განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები ამოიღეს. Დაკავებულია 55 პირი, მათ შორის 37 ნარკორეალიზატორია. Ნარკოტიკების უკანონო გასაღების მცდელობის, დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის, ასევე განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შემცველი მცენარის უკანონო დათესვა მოყვანი კულტივირების ბრალდებით დაკავებულები არიან, როგორც საქართველოს, ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეები. Დანაშაულები 20 წლიდან ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Გამოძიებით დადგინდა, რომ ნარკოტიკული საშუალების გასაღებისა და მცდელობის დაკავებული პირები ნარკოტიკული საშუალების გასაღების საქმეში იყვნენ ჩართულები. Კერძოდ, სხვადასხვა ინტერნეტ აპლიკაციებისა და სოციალური ქსელების მეშვეობით შემდგომში რეალიზაციის მიზნით კონკრეტულ ლოკაციებზე ანთავსებდნენ ნარკოტიკულ საშუალებას. Უღებდნენ ფოტოებს, რასაც შემდგომ შესაბამისი აღნიშნებითა და კოორდინატებით უგზავნიდნენ ნარკოტიკული საშუალებების შეძენით დაინტერესებულ პირებს. Სამართალდამცავებმა ნარკოტიკების უკანონო გასაღების ბრალდებით დაკავებული პირებისგან მოსამართლის განჩინების საფუძველზე რამდენჯერმე განახორციელეს ნარკოტიკების საკონტროლო შესყიდვა და აღნიშნული შესყიდვების ფარული აუდიო-ვიდეო ჩაწერა. Პოლიციამ ნარკოდანაშაულის ბრალდებით დაკავებულების პირადი ჩხრეკისას მათ მიერ მითითებული ადგილებიდან, ასევე მათი ავტომანქანებისა და საცხოვრებელი ბინების ჩხრეკის შედეგად ნივთკიცებათ ამოიღო განსაკუთრებით დიდი ოდენობით სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალებები. სამართალდამცავების მიერ ასევე ამოღებულია მარიხუანის კულტივაციისთვის განკუთვნილი შესაბამისი მოწყობილობა, კერძოდ სპეციალური ულტრაისფერი სანათები და ტენტები, ასევე ნარკოტიკების რეალიზაციის შედეგად მიღებული ფულადი თანხა. ნარკოდანაშაულისთვის დაკავებული ერთი პირისგან ამოღებული ასევე ცეცხლსასროლი იარაღი, ორი მჭიდით და 26 ვაზნით. Გამოძიება გრძელდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის შესაბამისი მუხლებით. Მადლობა. Ეს იყო ჩართვა შინაგან საქმეთა სამინისტროდან, სადაც მასშტაბური სპეცოპერაციის დეტალებზე ისაუბრეს. Იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ორი წევრის ასარჩევად მესამე ტური გაიმართება, მანამდე კი მართველი გუნდი ოპონენტებს კონსულტაციას თავაზობს. მესამე ტურში 4 კანდიდატი გადავიდა, დღეს მათ კენჭი ფორმალურად უყარეს. Რეგლამენტის თანახმად შემდეგი კენჭის ხრა ორ კვირაში უნდა ჩატარდეს. 6 მომხრე 0 წინააღმდეგი. Bullying-ი, შანტაჟი, იმ პრინციპის დარღვევა, რასაც ქვია თავისუფალი მანდატი და ეს შემდეგ ეს ყველაფერი საჯაროდ ვიხილეთ პრაქტიკულად გუშინ. Და როგორც გვეუბნებიან, ეს ყველაფერი გრძელდება დღესაც, რაც აჩვენებს თავიდან ბოლომდე ოპოზიციის სახეს, მის ძალიან მანკიერ და ძალიან უსუსურ სახეს. Არც ერთ კანდიდატს არ დაუჭიროთ მხარი და დავიტოვოთ სივრცე იმისათვის, რომ გაიმართოს კონსულტაციები. Თურმე შიგნით კონსულტაციები საჭიროა. Ეს არ არის ვაჭრობა, ეს არ არის ზეწოლა. Და ოპონენტებთან და ოპოზიციასთან კონსულტაციები, ეს დაუშვებელია, მიუღებელია. Შემხვედრი ნაბიჯები ნიშნავს იმას, რომ მე გავითვალისწინო
თქვენი პოზიცია და ვიღაცას ხმა მივცე და თქვენ გაითვალისწინოთ თქვენი პოზიცია და ასევე ვიღაცას ხმა მისცეთ. გადაძახილდა ნიშის მოგების დასვლათ, უფრო მეტად საქმე რეჟიმში თუ გადავიყვანთ, უკეთეს იქნება თუ გაუწმინდათ ქართულ სასამართლოს. ესაც უკეთეს იქნება, რაც შეიძლება ჩვენ კოლეგებთან ურთიერთობებს ოპოზიციურ ფლანგზე საუბრობ. ჩვენ გავარკვევთ შიგნით ერთმანეთთან ურთიერთობებს. გუშინ შევხედეთ ლიბერალური ფაშიზმის გამოვლინებას, როგორ აბულინგებდით თქვენ კოლეგებს. თქვენი ტელევიზიები ყვებოდნენ გინებაზე, ჩხუბზე, აყალმაყალზე და არავა არ ვაბულინგებთ თუ ერთმანეთსო. თავი დაანებეთ ევრო რეკომენდაციების საბოტაჟს, რაც ყველაზე მთავარია, იმიტომ რომ ყველა მიცის, რომ ეს საკითხი და ამ საკითხის დადებითად გადაწყვეტა არის ევრო რეკომენდაციის ერთ-ერთი პუნქტის დადებითად გადაწყვეტა. რეკომენდაციების შესრულება, რა თქმა უნდა, გვევალება ყველას და პასუხისგებლობელი ვართ. ყველა ამ რეკომენდაციის შესრულებაზე, მაგრამ ღიად საჯაროდ გვითხარით, რომ არავითარ განხილვაში ჩვენ თქვენთან არ შევდივართ, მოგვეცით კანდიდატები და მერე უნდა მოგვეცა კანდიდატები, რომ ისე, ასე ვთქვათ, მაინც ჩაგეტარებინათ ის, რაც ჩაატარეთ გუშინ. თქვენი ამოცანა არის, რომ ჩავარდეთ და ხელმეორედ საქართველომ არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ის ხალხი, ვინც გუშინ მხარი დაუჭირა, იმ ხალხი, ის დადგა ვიწრო პარტიული ინტერესების მაღლა და ეს ვერ აპატიეთ. ბულიგი მსხვერპლი გახადეთ. ჩვენი პრინციპია მარტივი. არც ერთი ნაცი, არც ერთ ორგანოში. ეს არის ჩვენი მარტივი პრინციპი და ამ პრინციპით მოქმედებთ მომავალში. მართველი გუნდის შეთავაზებაზე გამართოს კონსულტაციები იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრობის 4 კანდიდატთან დაკავშირებით. ოპოზიციის პასუხი ჯერჯერობით უცნობია, საბოლოო გადაწყვეტილებისთვის ოპოზიცია დროს ითხოვს. ნინო არღულიანი მუშაობს თემაზე და დეტალებს მისგან მოვისმენთ. ქეთი, მართველი პარტია საპარლამენტო ოპოზიციას კონსულტაციებს თავაზობს იმასთან დაკავშირებით, რომ ერთობლივად მოხდეს კონკრეტულ კანდიდატებზე შეჯერება თუ ვის გაგზავნის პარლამენტში, პარლამენტი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არა მოსამართლე წევრად. მართველი გუნდი ამბობს, რომ 4 კანდიდატის პროფესიონალიზმზე, კომპეტენციასა და კეთილსინდისიერებაზე მსჯელობისთვის მზად არიან, რადგან ხაზგასმით ამბობენ, რომ ისინი ოპოზიციასთან რაიმე გარიგებაში შესვლა საარაპირებენ და პროფესიულ ნაწილში მსჯელობისთვის მზად არიან ოპონენტებთან მაგიდასთან დაჯდნენ. რაც შეეხება ოპოზიციას ამ შეთავაზებაზე, დღეს მათგან კონკრეტული პასუხი ვერ მოვისმინეთ. ოპოზიცია საერთო კონსულტაციებს არ გამორიცხავს, თუმცა ამ ეტაპზე ამბობს იმას, რომ ქართულმა ოცნებამ დააგვიანა, მათთვის სასურველი იყო, რომ ასეთი კონსულტაციები მანამდე გამართულიყო, ვიდრე პარლამენტის საბჭოს არა მოსამართლე წევრების ნაწილს აირჩევდა. დარჩენილია 4 კანდიდატი, რომელსაც უნდა იყაროს კენჭი და ჩვენ თავაზობთ ოპოზიციას შემდეგს, რომ გავყვეთ 4-ვე კანდიდატს და ვნახოთ, რომელ მათგანს უწუნებენ ან კომპეტენციას, ან კეთილსინდისიერებას, ან მიუკერძოებლობას. თუ გამოყვებიან ასეთ კონსულტაციებში, ამ შემთხვევაში მარტივად მიიღწევა კონსესუსი. მაგრამ კიდევ ერთხელ თუ გამოუცხადებენ საბოტას 12-დან 1-ი პუნქტის შესრულებას, ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ აჩვენებენ ისინი საკუთარ სახეს. რა უნდათ თქვა? აი ორი კვირა აქვს. ერთი დღე ხო იუკადრისეს. როგორ ეკადრებოდათ, რომ ერთ დღეში 6 თვის ნაფიქრალი წარმოედგინათ, ხო? ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელია მათი მიდგომა 3 შენი 2 ჩემი. ეს რა მიდგომა? საიდან მოაქვთ? რა ვაჭრობა? ერთადერთი კრიტერიუმია, რომ იყოს კომპეტენტური, არ დააზიანოს სასამართლოს ინტერესები, მისი დამოუკიდებლობის ინტერესები და შესაბამისი კომპეტენცია გაჩნდეს ადამიანს. როდესაც ჩვენ ვითხოვდით მთელი 7 თვის განმავლობაში კონსულტაციების წარმოებას კონკრეტულ კანდიდატურებთან დაკავშირებით, ჩვენ ერთხელ გავიარეთ კიდეც ყველა კანდიდატი მათი პროფესიული და კომიტეტზე გასაუბრებების შედეგების მიხედვით და ვერ მომიმახციეთ შეთანხმებას. ეხლა კიდევ საუბარი რაღაცა შეთანხმებებზე გაუგებარია და სწორედ ობიექტურობის, მიუკერძოებლობის, პროფესიონალიზმის ნიშნით გაგვერჩია და არა იმის ნიშნით, ვინ რომელ ხარეს წარმოადგენდა. ეს ერთმანეთთან კონსულტაციას აპირებენ უმრავლესობის შიგნით, ვიდრე რეალურ და სრულფასოვან კონსულტაციას ოპოზიციასთან, რას არ იმიზეზებენ, რომ ახლა თქვენ არ წარმოადგენთ ეს კანდიდატი, ასე ისე. მაგრამ ფაქტია, რომ არ უნდა ქართულ ოცნებას არც რეალური კონსულტაცია, არც რეალური პოლიტიკური კონსესუსი და არც თავისუფალი და დამოუკიდებელი ხალხი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში.
Raikneba martvele gundi shetavaze baze opoziciei sabolo pasuxi amas uakhloes dgheebshi movismet manamde ki vitsit rom parlamentma justitsiis umaghles sabchoshi ara mosamartle tsevrat 5 kandidati unda airchios akedan 3 ukve archeulia gushin mat choris opoziciiis natsilma dauchira 3 kandidats mkhari rat chexeba darchenil kandidatebs darchenilia 4 kandidati romlebmats qvelaze meti khma miigo gushin tumtsa საჭირო 90 ხმა მაინც ვერ მოაგროვეს, აქედან ორი უნდა შეარჩიოს პარლამენტმა და სწორედ ამ ორის შესარჩევად ქართული ეცნება, როგორც უკვე მოისმინეთ, ოპოზიციას კონსულტაციებს თავაზობს. პირდაპირ ეთერში ნინო არღულიანი საუბრობდა. Fracția Naționalului Mozdraobașii care a prisprebat Gushin Daitsqo, fracția Tsertara Odenova isev shemtsirda. Justiciis umaghlesi sabchos tsevrobis kandidatebis mkhardacharis gamo. Deputatebi Bachuki Kardava, Rostom Chkheidze, Nato Chkheidze da Nika Machutadze izulebuli gaxden fracția Naționalului Mozdraoba daetoebinat. Ukve qopilma tana fraktsielebma ki ertmanetis dadanashaulebat daitsqes. Naționalului Mozdraoba, romelits ambobs rom opozitsia shetnakhmebuli iqo, artserti kandidatistvis mkhari ar daechira Nato Chkheidzem sitsrueshi dadanashaula. Chkheidze ambobs rom shetnakhmeba randomime kandidatze arsebobda, tumtsa Acum unde აღინიშნოს, რომ თავად შეიძლება მხარი სულ სხვა კანდიდატებს დაუჭირა. Am ურთიერთბრალდებების ფონზე ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ ოპოზიციამ თავის რეალური სახე კიდევ ერთხელ აჩვენა. Naționalul მოძრაობის ბრიფინგის დროს, როდესაც მათ თქვეს ასეთი ფრაზა, რომ აქ იყო 4 გვარი, სალია, საჯაია, წიქარიშვილი, მუხაშავრია. Ეს 4 ჩამოთვალეს და თან წინ თქვეს, რომ ჩაჩი ჩაგდებული იყო ეს 4 გვარი. Მათ გამორჩათ, რომ იქ ჩაჩში იყო კიდევ მეხუთე გვარი ნიშნიანიც. Magram ეს არ გამორჩათ, არ დაივიწყა ქართულმა ოცნებამ და დაინტერესებული პირები ნახავთ, რომ იმ კანდიდატთა სიაში, რომლებიც მეორე ტურში უნდა გადავიდნენ, ერთ-ერთი არის სწორედ ნიშნიანიძე. Როგორც ჩანს, სწორედ მოქმედებდა ის ფორმულა 4 ერთზე, რომელიც მთლად ბოლომდე და ნათლად ოპოზიციური ჯგუფებისთვისაც, როგორც ჩანს, არ იყო მთლად დამაჯერებელი. ამიტომ იყო, რომ სწორედ ოპოზიციური ჯგუფებიდან იყო ის ფრაზა, რომ აქ არის გარიგება. ეს გარიგება საბოლოო ჯამში დაგვრალდა ჩვენ. მე ცხადია, პირადი კითხვები მექნება ჩემს კოლეგა ნაციონალური ფრაქციის ზოგიერთ წევრთან. არ არსებობს არგუმენტი, რომელიც გაამართლებს გუშინდელ ქმედებას, რაც მდგომარეობდა იმაში, რომ მათ გააძლიერეს სასამართლო პლანი. იმ სამ კანდიდატ შორის, რომელსაც მან ხარი დაუჭირა და რომლებიც გახდნენ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრები, ეს გვარი არ ფიგურირებს. შესაბამისად, ნიშნიანიძის გვარის მოყვანა საერთოდ ვერ ახსნის მის მხარდაჭერას იმ სამი კანდიდატის მიმართ, რომელიც გახდა უკვე იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრი. არანაირ წინასწარ შეთანხმებას, რაზეც თითქოს და იყო მინიშნებები, არ არსებობს. ზოგადად თუ დაიწყე, ბოლომდე უნდა მიიყვანო ნებისმიერი საქმე და სადაც 3 იქ 5. Tu kide gaiși pe rebavi, nu? Tla tu ketesi, opozițiat, heir snahau, sam, pola pridano, gveco din neba, vin rogor, sa neirat lagde. Arvici, bez armut generala, mă ședzeleba, pasod gake, ta uvigat sam meravici. Mem goni, național, mă zrobi, da, șleske, ne știi, patara na bici, gada e idga, meu prodi din abici, bi mi da mogek sa nevat, mă gami, pa e patara na bici, sara ricud. Efti, schole, pasu, kuske, bada, roda, sa politico, si hmasat, le usrame, sa merega, uge, broba, sa edzahi, sa mas, da, darba, zi, dan, gadis, ce mi-a zrit. Da, meri, amis, pasu, kuske, bada, sa haze, და ისრებას რომ იწებს. Მე მთელი პროცესი მანძილზე ვითხოვდი მოლაპარაკებებს. მოლაპარაკებები არ შედგა არც ერთ ეტაპზე, როგორც ის მაყურებელმა ბატონმა მდინარეზე არ ჩათვალა კონსულტაციები საჭიროდ. Მართველი გუნდი მიიჩნევს, რომ რეიკიავიკის სამიტზე მიღებული დეკლარაცია ქვეყნის მკაფიო მხარდაჭერაა. მათივე შეფასებით პრემიერ-მინისტრმა ევროპელ ლიდერებს მნიშვნელოვანი გზავნილები გაუზიარა და ვრცლად ისაუბრა საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მნიშვნელობაზე. შეგახსენებთ, რეიკიავიკში მიღებული დოკუმენტის ხელმომწერები მოუწოდებენ რუსეთს შეასრულოს საერთაშორისო ვალდებულებები და დაუყოვნებლივ გაიყვანოს თავის ძალები უკრაინიდან, საქართველოდან და მოლდოვიდან. Formii ar să ne mișloane, ratiscai marta eurosaptul se ghidi că reikia vixi, dar atunci când premierul maximal rotgamul i-a venit, sporul mi-a misat uisrom,
ჩვენთვის მნიშვნელოვანი გზავნილები გაეზიარებინა პარტნიორებისთვის, ეს ეხებოდა ეროვნულ ინტერესებს, მშვიდობის საკითხებს, იმ თემებს, რაც არის რეგიონისთვის ზოგადად აქტუალური, და რა თქმა უნდა საუბარი ეხებოდა კანდიდატის სტატუსის მიღებას ჩვენი ქვეყნისთვის. ეს ფორუმი მაქსიმალურად იქნა გამოყენებული იმისათვის, რომ ეს გზავნილები გაზიარებულიყო როგორც საერთო ფორმატებში, ასევე ორმხრივი შეხვედრების დროს. დეკლარაციაში მოხვედრა საქართველოს პრემიერ-მინისტრის ძალიან ღირსეული განმოსვლა და რაც თავარი ამ ღირსეულობასთან ერთად საქართველოს მოსახლეობის, საქართველოს მოქალაქეების, ქართული საზოგადოების უდიდესი ნაწილის აზრის გამოხატვა იყო. ამით არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრემიერ-მინისტრის ძალიან ადეკვატური ეროვნულ ინტერესებზე დაყრდნობით, ევროპულობასთან სწორად დამოკიდებულებით გამოსვლა, ყველა სიტყვა და ყველა პათოსი, რაც მის გამოსვლაში იყო. მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიცია, ეგრეთ წოდებული მეგობრები, ცდილობენ, რომ საქართველოს აღნიშნული სტატუსი არ მიიღოს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ 12-ფუნქტიანი გეგმის შესრულებაზე, ძალიან სასიამოვნო იყო ის განცხადებები, რაც გაკეთდა აღნიშნულ სამიზე, მხარდამჭერი განცხადებები და ყოველ განცხადების დროს ხაზგასმული იყო ის, რომ საქართველო იმსახურებს აღნიშნულ სტატუსს. დეპუტატები მინისტრის საათის ფორმატში ჯანდაცვის მინისტრს უსმენენ. ზურაბ აზარაშვილმა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ მთავრობის პრიორიტეტი ადამიანების სიცოცხლესა და ჯანმრთელობაზე ზრუნვა. რეფერენტული ფასებით თურქეთიდან შემოტანილი მედიკამენტები, სამედიცინო დაწესებულებების აკრედიტაციის გეგმა და სამედიცინო პერსონალის სახელფასო პოლიტიკა, ეს არის ნაწილი იმ საკითხების, რაზეც აზარაშვილმა ისაუბრა. უფრო მეტს მანჩი გაბელია მოგვიყვება. ზურაბ აზარაშვილის ანგარიში შეიძლება ითქვას, რომ 60% დაეთმო ჯანდაცვის საკითხების განხილვას, ხოლო დანარჩენი დევნილთა და სოციალურ საკითხებს. ეს არის ამ ფორმატში წელს მინისტრის პირველი ვიზიტი. შესაბამისად, მან ისაუბრა უწყების პრიორიტეტებზე, რომელიც ტარდება, მათ შორის გამოიყო წამალზე ხელმისაწვდომობა, საყოველთაო ჯანდაცვის გაფართოვება, ასევე კიდევ დეტალურად იყო საუბარი ონკოლოგიური მიმართულებით გეგმებზე, როგორც მოზრდილთა მკურნალობის კუთხით, რომელიც საზღვარგარეთ, როგორც იცით, იგეგმება, ასევე ბავშვებთან დაკავშირებით. დღეს ყურადღება გამახვილდა, რომ რესპუბლიკურ საავადმყოფოში ძალიან სერიოზულად განიხილება ონკოლოგიისა და ჰემატოლოგიის დეპარტამენტის გახსნა და ასევე გეგმებზე იყო საუბარი, რაც ეხება რესპუბლიკურ საავადმყოფოს. გავიგეთ, რომ წლის ბოლომდე დასრულდება ინფექციური პათოლოგიის ცენტრისათვის შენობის მოწყობა და აღჭურვა და უკვე წლის ბოლოს ამ შენობაში გააგრძელებს ინფექციური საავადმყოფო ფუნქციონირებას. რაც ეხება გეგმებს დევნილთა მიმართულებით, 5 მუნიციპალიტეტში პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს მშენებლობა, რასაც, როგორც მინისტრი ამბობს, განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა და წელს იგეგმება არაერთი პროექტი, მათ შორის კლინიკების სერტიფიცირების კუთხით. ამ მიმართულებით იქნება საკმაოდ მკაცრი დამოკიდებულება, როგორც ის ამბობს, სხვადასხვა მიმართულებით, რაც შეეხება ინფექციის კონტროლსა და პრევენციას. 2022 წელს მნიშვნელოვნად გაიზარდა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში დაფინანსებადი სერვისების რაოდენობა. კერძოდ, მოიხსნა ასაკობრივი შეზღუდვა დეფიბრილატორების დაფინანსებაზე, მოიხსნა ასაკობრივი შეზღუდვა აბლაციების დაფინანსებაზე. ონკოლოგიური დაავადებების კურნალობის წლიური დაფინანსება 25000 ლარამდე გაიზარდა თითოეულ პაციენტზე. ამასთანავე მოიხსნა თანაგადახდა და ყველა კატეგორიის ბენეფიციარისთვის ონკოლოგიური სერვისები ანაზღაურდება სრულად. პროგრამას გულის თანდაყოლილი მანკების კურნალობის კომპონენტი დაემატა. მომზადდა და საქართველოს მთავრობამ უკვე დაამტკიცა საქართველოში პირველად სარეაბილიტაციო მომსახურების განვითარების 23-27 წლების სტრატეგია. იმისთვის, რომ საქართველოს მოქალაქეებს ჰქონდეთ უკეთესი წვდომა უცხოეთში ისეთ სერვისებზე, რომელთა ჩატარება საქართველოში ჯერჯერობით შესაძლებელი არ არის, სამინისტრომ გააფართოვა თანამშრომლობა კლინიკებთან თურქეთში, ესპანეთში, ისრაელში, სადაც ყველაზე ხშირად ხდება პაციენტების რეფერალი. როგორც საქართველოში, ისე საზღვარგარეთ კურნალობის დაფინანსების მასშტაბი გაიზარდა. საზღვარგარეთ კურნალობის დაფინანსებაზე რეფერალური პროგრამის ფარგლებში 22-23 წლებში გაცემული იქნა 14 მილიონ ლარზე მეტი. საქართველოს სააფთიაქო ქსელებში უკვე ხელმისაწვდომია თურქეთიდან იმპორტირებული 650-ზე მეტი დასახელების მედიკამენტი, რომელთა რაოდენობა ყოველდღიურად მზარდია და რაც გამოიხატა თურქეთიდან იმპორტირებული მედიკამენტების ფასის 60-80%-იან შემცირებაში. წელს ამოქმედდა მინიმალური ანაზღაურების მექანიზმი ექიმებსა და ექთნებისათვის. დასაქმებლისთვის გაჩნდა ვალდებულება, რომ ექიმს ყოველ საათში აუნაზღაუროს არანაკლებ 7 ლარი და ექთანს არანაკლებ
Otchilari da ormutu tetri. Am regulatii, helpasis da șeho, sistema și tchrata sam de echim zdaruat, azem met ectans. Piruela di džanda cu izdoneze, mom sahure, bisharis, hizgamu džobe se bismiznit. Tak egmilia, honi zdieve, bi romelevic, ambulatoriul doneze, clinicul rind gomare, obe bismartu izgamu džobe se basi isahaus miznat. Ukwa șemu șaue bulia, Republicul Saot, opozganu itare bisgegma. Romlis mihed uitat. Sahemci posecnebam, zlauri sa universitetul magal tehnologii urisa odkopo, huta satolze. Karda, zemu agnișului, mimartule webisa, am șenoba și gantau se buli ikneba central urisi sklis banki. Republicul sa odkopo și aseve gantau steba baustam onkohematologii centri. Acti urpazda șia, infecții uri patologii, și cita clinicului imunologii centri, sahal șenoba și mimdinare sa reconstrucție, sa reabilitație, sa mușaubi. Romeli, ce mod gomaze, ucoi da strul de vadat, li zbolom de igantau steba e centri. Casul li zlis ganvaloba și samiatas hutas ozdat ze met deunil ojax gada eca sa chorebeli. Saidanas, oriatas hutas otkomzdarua ojaxi, uzrunul copil likna, egrec odebuli soplat sahlis programis parglepsi. Hutas de met ojax gada eca sa chorebeli bina. Holo otkas ozdat ramec da ucanunda sahemci posakutreba și arsebuli sa chorebeli partebi. Ministrul Mohsen Bishem de Gdaisa a dat o clopită de deputatul a interesat să-și facă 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 o clopită de deputatul a interesat Cazul bazarului ca măsură romelic de aici mă bau cu deputate biscuit hopse pasuhaps. Parlamentul din Manchi Gabelia guvernează pe irda pereterii. Cronicii informații, tamtutepsii justiției ministri, sacartul și acreditate bulel ce psxudeba, cei informații, rati brigadist de diplomate bise xodris tema, Michael Saakashvili sarcelze, Strasburgis gadatcuatileba, xodra justiției ministris inițiative timarteba. Prezidentul vizitei Tahmobis Gacemam Taurobis excluziuri upleba, izgan schadeba cartul iocnebis tamjdomarem gageta. Martul Gunci a schadeben rom tun Tauroba mic, nevstrom prezidentul vizitei, iar da ehmareba sakartulos candidatis statusis mirebași, amșem trohoșim Taurobas Constituției Minicebului sruli upleba, ax prezidentul vizitei Tahmoba armises. Vizitei Tahmobis Gacemas. Ეს არის საქართველოს თავრობის ექსკლუზიური უფლება. Თუ მაგალითად თავრობას მიაჩნია, რომ პრეზიდენტის ვიზიტი არ წაადგება საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღებას, ამ შემთხვევაში თავრობას აქვს კონსტიტუციით მინიჭებული სრული უფლება პრეზიდენტს არ მისცეს თანხმობა ვიზიტზე. Ჩვენ გვეშინია, რომ პრეზიდენტის ვიზიტი და მისი განცხადებები დააზიანებს ჩვენს რაფას კანდიდატის სტატუსის მიღებისკენ. Თქვენ მოისმინეთ Când mă ismenet prezidentul Scanscade Bebi, Sakartvelos Parlamenti, Shenobashi, Rotsamaskonda, Mohseneba, da, da, mi tahme bitrom. Scanscade Bebi, Pirda Bireci, Naudegeba, Sakartvelos Surus, Migos, candidatii statuse, Tekemberši, Arobas, Argaucija, Šeizliba, Tremde, Tahoba, Šeizliba, Mogiune, Pikasi, Smiarucija, Sarus, Arobis, prerogativa, Magra, Čentis, Logiku, Rikneba, Istu, Arobas, Ešinija. Ეშინი ამ შემთხვევაში პირობით სიტყვა პრეზიდენტის არასორი განცხადებების, იმიტომ რომ ჩვენ მოვისმინეთ პრეზიდენტის განცხადებები, რომლებიც იყო დამაზიანებელი კანდიდატის სტატუსის მიღებისთვის. Რა თქმა უნდა, უმჯობესია, რომ პრეზიდენტს არ ქონდეს ფართო ასპარეზი ასეთი დამაზიანებელი განცხადებების გაკეთების დროს. Ძალიან სამწუხაროა, რომ პრეზიდენტი ასე საუბრობს. Რეალურად საქართველოს იმსახურებს ხვაზე გაცილებით მეტად კანდიდატის სტატუსს და საბედნიეროდ რადგან სტატუსი იმსახურებს ეს ქვეყანა ამას ევროკავშირის გამოქვეყნებული კრიტერიუმებიც კი ადასტურებს საბედნიეროდ ეს არის რეალობა ეს არის სიმართლე მაგრამ სამწუხაროდ საქართველოს მოქმედი პრეზიდენტი ამის საუარესოდ ამას პირიქით საუბრობს და რაც უფრო მაღალი ტრიბუნა იქნება მით უფრო მეტია შიში თქვენ თუ ესე გინდათ მაგრამ პირობითად მაგრამ სიფრთხილე იმისა რომ საქართველოს პრეზიდენტმა მთელ სოფლიოს ის სრულ ნარატივით თავს არ მოახვიოს საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ რომ საქართველოს თურმე არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და თურმე ფორმალურად სრულდება მხოლოდ ევროკავშირის რეკომენდაციები. Ჩვენ ჯერ კიდევ ისიც არ ვიცით ამ ნებართვას რომელიც მთავრობის პრეროგატივა მიიღებს თუ არა, მაგრამ თუ არ მიიღებს ჩემი აზრით და ჩემი შეხედულებით ეს ამ შემთხვევაში ევროინტეგრაციის გზაზე შემაფერხებელი
ფაქტორად სწორად მიჩნეული არგუმენტი, რაც მოგიტანეთ, იქნება ერთადერთი საფუძველი იმისა, რომ არ გაიცეს შესაბამისი ნებართვა. Venecijis komisijis delegacija parlamentši šehodrebs martavs deputatebi delegacijis წევრებს deoligarkizacijis šesakheb kanon proektan dakavširebit sakutar musazrebebs atsnoben. Ra ganchadebebi gaket da šehodris dasrulebis shemdeg megi narsavizes vrtavt pirdapir etershi. Dhevandel shekhvedraze saubari iqo deoligarkizatsiastan dakavshirebit sistemur midgomaze da aseve kanonproektze, romelits sakartvelodan Venecijis komisiis rekomendatsiebis asakhvis shemdeg khelmeoret gaikzavna komisiashi da akhla kveqana dasqnis molodinshia. Dges shekhvedris shemdeg Irakli Kobakhidzem quratqeba gaamakhvila imaze rom chveni kveqana miqveba sistemur midgomasats da aseve khazi gausva imas rom asrulebs 12 rekomendatsias da sakanondeblo organom sheimushava konkretuli kanonproekti. Kidav sta interesul detalii, azi stres, carturile sunt abia stăm judecătorii în gama cu la curat grebaris, critica, concretul recomandăție este dacă au șirebit, rogor stava dacă dișne, trebuie să le șehu atri șemdec, chansrom, europele, zahar, mustant, este europul recomandăție, romelic, eheba, teoligarchizație. Განხილვა პერსონალურ და სისტემურ მიდგომებთან დაკავშირებით ჩვენ ნათლად გავმარტეთ, რომ რა თქმა უნდა სისტემური მიდგომა არის მნიშვნელოვანი, ჩვენ ისედაც მივყვებით ამ სისტემურ მიდგომას, თუმცა თუ ეს არ არის საკმარისი და როგორც გაერკვა 12 პუნქტიდან ეს არ არის საკმარისი, ამ შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ, რომ დავამტკიცოთ ასევე კანონი პერსონალური მიდგომის მიხედვით. ანუ ეს იქნება შემავსებელი კანონი, ჩვენ ამაზე გავაგრძელებთ რა თქმა უნდა ამ შელობას, დავალოდებთ კიდევ ხოლმე დამატებით დასკვნას, როდესაც კარგად იციან, რომ მაგალითად გეზერაშვილი და სხვები არიან ოლიგარქები, მათგან იღებენ დაფინანსებას და საერთოდ არ ახსენებენ ამ ადამიანებს როგორც ოლიგარქებს, ესეც დასრულდება, იმიტომ რომ ობიექტური კრიტერიუმების შესაბამისად კონკრეტული ორგანო განსაზღვროს იმას, თუ ვინ არის ოლიგარქი და ვინ არა. დღეს დაახლოებით, რაც ჩვენ მოვისმენთ, ის გვაძლევს ვარაუდის საშუალებას, რომ ეს პუნქტი აღარ არის მოსაწონი თითქოს ჩვენი ევროპელი პარტნიორებისთვის. Upro metit, როცა საუბარი ეგევე უკრაინაზე, მე ვახსენე Ursula von der Leyenის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მას ძალიან მოწონდა უკრაინული კანონი. Დღეს მაგალითად რა პოზიციაც მოისმინე, ირკვევა, რომ ევროპელებს აღარ მოწონთ უკრაინული კანონი. Თუ ეს მიდგომა იცვლება არსებითად, ამ შემთხვევაში სავსებით შესაძლებელია, რომ ეს პუნქტი ამოღებულ იქნას ევროკომისიის რეკომენდაციებიდან. ეს სავსებით შესაძლებელია, ანუ დღეს მოვისმინეთ პრაქტიკულად კრიტიკა იმ საკითხის მიმართ, რომელიც აისახა 12 პუნქტში. Დღეს ვენცის კომისიის დელეგაცია შეხვდა ოპოზიციის წარმომადგენლებსაც, საპარლამენტო ოპოზიციის წევრები ისევ აკრიტიკებენ მომზადებულ კანონპროექტს და საუბრობენ, რომ მნიშვნელოვანია სისტემური მიდგომა. Შეხვედრა ეხებოდა დეოლიგარქიზაციას, ამას აფიქსირებს მათ შორის ვენეციის კომისია საჯაროდ, ისევე როგორც შეხვედრებზე, რომ ერთადერთი მიდგომა, რომელიც იმუშავებს საქართველოში და დღევანდელ კონტექსტში, არის სისტემური მიდგომა. სამწუხაროდ ჩვენ ხედავთ, რომ დღევანდელი ხელისუფლება უარს ამბობს ამგვარ სისტემურ მიდგომაზე. ვენეციის კომისიის დასკვნის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება იყო და ამაზე იყო ძირითადი დისკუსია, სისტემური მიდგომის საჭიროება. ჩვენთვის პრობლემაა, რომ კანონი, სხვა ქვეყნის კანონი არ უბრალოდ კოპირებული და ვენეციის დასკვნაში არ მითითებული, რომ პერსონალური, პერსონიფიცირებული მიდგომა კი არ არის გადამწყვეტი, რომ დეოლიგარქიზაცია მოვაგვაროთ, არამედ ის, რომ სისტემურად მიოცეთ, და ეს იყო ძირითადი ჩვენი მხრიდან გაზიარებული პოზიცია. ოპოზიციის უმრავლესობა, აბსოლუტური უმრავლესობა თვლის, რომ კანონი პროექტის მიღება და დისკუსია არ აღმოფხვრის ამ პრობლემას. ჩვენ გვჭირდება მიდგომა სისტემური. Როგორც უკვე აღნიშნე, ვენეციის კომისიის რეკომენდაციების ასახვის შემდეგ ახლა კანონპროექტი ხელმეორედ გაიგზავნა და ჩვენი ქვეყანა დასკვნის მოლოდინშია. მადლობა მეგინ არსავიძეს. დავით გეზერაშვილი BBC-ის წინააღმდეგ, თავდაცვის ყოფილი მინისტრი, რომელიც ბრიტანულმა მაუწყებელმა თაღლითურ სქემაში ამხილა სასამართლოში ჩივის, BBC-ის წინააღმდეგ სარჩელი სასამართლოში მან უკვე შეიტანა. გეზერაშვილის ეს გადაწყვეტილება დღეს პოლიტიკოსებმა შეაფასეს. Ფიქრობ, რომ მისი მხრიდან ეს იყო ძალიან სწორი ნაბიჯი და განსხვავებით საქართველოში მიმდინარე საგამოძიებო პროცესებისგან, ამ შემთხვევაში, როდესაც გამოძიება დამოუკიდებელი იქნება, ჩემი აზრით, ყველაზე მართებული იქნება, რომ მართლაც დაველოდოთ გამოძიებას. ბრიტანეთის სასამართლოში, როდესაც ადამიანი ბედავს,
რომ შეიტანოს სარჩელი. ესე იგი მას რაღაცის იმედი აქვს. თქვენ ახლა წარმოვიდგინეთ, რომ კეზერაშვილი გაამტყუნა ბრიტანულმა სასამართლომ. Რა რეზონანსი მოყვება ამას, რადგან მიდის ესე იგი მას ჯერა. თქვენ გჯერა? Მე მჯერა ბრიტანეთის სასამართლოს. კეზერაშვილი არის ცნობილი ოლიგარქი, ცნობილი ყაჩაღი, შარაქსის ყაჩაღი. ძარცოვდა ჯერ ბიზნესმენებს, შემდეგ ჯარს, შემდეგ უკვე ევროპელ პენსიონერებს და ნუ ახლა გაკატმიერდა და უჩვეულა BBC-ს იმ უმარტივეს დანაშაულთან დაკავშირებით, როცა ის სამხელეს და შეიტანა სარჩელი. Ну, რაც ნუ მის გუნებაზე მეტყველებს, მას იმედი აქვს, რომ ფულით იყიდეს იმ სასამართლოს, რომელიც განიხილავს BBC-სთან დაკავშირებულ საქმეს. ფული მას საკმაოდ ბევრი აქვს, ასევე მას შეიძლება ჰქონდეს საკუთარი პატრონების იმედი, რომლებიც ეხმარებიან მას თავისუფალი მიმოსვლის შესაძლებლობის მიღებაში ევროპის მასშტაბით. მაგალითად, ქართულ საზოგადოებას უნდა დააჯერონ ის, რომ ერთი პოლიტიკოსის ძმა და მეორე პოლიტიკოსის უკრაინელი სამ შემთხვევაში ძმა შემთხვევით იყვნენ იჯარის ხელშეკრულების ერთი და მეორე მხარე, სადაც შემდეგ კონცენტრი აღმოჩნდა. ეს არის დამთხევა. ასე დამთხევების საზოგადოებას არ ჯერა და თავი დაანებონ ეხლა მარტი манипуляციებს და მეორე ყველა საუთარ რა არის იცით? ეთმინტანლები თვითონ არიან და ჩვენ გამოვიზიებთ ამ საქმეს კომისია გავაკეთოთ. ტერორისტულ ორგანიზაციაში გაერთიანებისა და ტერორისტულ საქმიანობაში დახმარების ბრალდებით შვიდივე დაკავებულ სასამართლო წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. დაკავებულები წარდგენილ ბრალს არ აღიარებენ და დუმილის უფლებას იყენებენ. საქმეს გრიფიც აიდუმლო ადევს და შესაბამისად მხარეები საქმის მასალებთან დაკავშირებით დეტალურად არ საუბრობენ, თუმცა პროკურორის განცხადებით საქმეში არსებული მასალები და ამოღებული ნიშნულებები ტერორისტულ ორგანიზაციებთან დაკავებულების თანამშრომლობას ადასტურებს. მას არანაირი კავშირი არანაირი ტერორისტულ ორგანიზაციებთან არ ქონია და მით უმეტეს დახმარება და გაწევრიანება და არ არსებობს ესეთი ფაქტი და რაც შეეხება ამ ორ ხელყუმბარასთან დაკავშირებით მან თქვა რომ მას ეს სახში არ ქონია და მას ისინი ჩაუდგეს. არსებობდა სახეზე აკვეთის ღონისძიების გამოყენების საფუძველიც კი არათუ პატიმრობის მოსამართლეს ალტერნატივად შეთავაზეთ გირაო სამწუხაროდ არ გამოიყენა მოსამართლემ აღნიშნული ალტერნატივად არათუ აკვეთის ღონისძიების გარეშე დატოვება რაც შეეხება პოზიციას გასაჩივრებასთან დაკავშირებით როგორც მოგახსენება ჩემი დაცქვეშ ყოფილი უნდა შევათანხმო აღნიშნული პოზიცია. და აფიქსირეს მათი პოზიცია, რომ ისინი არ აღიარებდნენ წარდგენილ ბრალდებას, თუმცა სასამართლომ გაიზიარა ბრალდების ხარის პოზიცია, რომ არსებობდა საკმარისი მტკიცებულებები, რომლებითაც დასტურდებოდა მათთვის ბრალა წარდგენილ დანაშაულზე და შესაბამისად ამაზე დაყრდნობით მათ შეუფარდა პატიმრობა. მათ შორის არის ექსპერტიზის დასკვნები, თავად ამოღებული ნივთიერი მტკიცებულებები, ელექტრონული მტკიცებულებები და ასევე სხვა ინფორმაცია. საავტორო უფლებათა ასოციაციის საქმიანობის აუდიტორული შემოწმების შედეგად ირკვევა, რომ ასოციაციას დარღვეული აქვს შემოსავლებისა და ხარჯების აღრიცხვის მეთოდი. მოკვლევით დადგინდა, რომ ადმინისტრირებისთვის 20%-ის ნაცვლად 57% გაიხარჯა. ადმინისტრაციული ხარჯის ძირითადი ნაწილი კი თანამშრომლებზე გაცემული შეუსაბამოდ მაღალი სარგებელია. ასოციაცია მოიხსენეს 21-22 წლებში ავტორთა ქონებრივი უფლებების მართვის, მათი კუთვნილი ჰონორარების შეგროვებით მიღებული თანხიდან ძვირად ღირებული ავტომობილი და ბათუმში უძრავი ქონება შეისყიდა. აუდიტის ანგარიში დგინდება, რომ ასოციაცია ანაბარზე დარიცხულ თანხას ავტორებზე განაწილების ნაცვლად ადმინისტრაციული ხარჯებისთვის არა მიზნობრივად იყენებდა. აუდიტის დასკვნაში დარღვევებს ვერ ხედავს საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციის ხელმძღვანელი. უფლებათა ასოციაცია GCA მიუთითებს საკუთარ დოკუმენტებში, შიდა მარეგულირებელ აქტებში, რომ შეგროვებული ჰონორარების მხოლოდ 20% გამოიყენებს ადმინისტრაციული ხარჯებისთვის. აღმოჩნდა, რომ 2021 წელს ეს ხარჯები იყო 57%, ხოლო 2022 წელს იყო 40%. ვადომ გიგა კობალაძე მოიწვია საერთო კრება იმისთვის, რომ არჩეულიყო ახალი ხელმძღვანელი და თვითონ გიგა კობალაძე მესამე ვადით იყო წარდგენილი. მიუმართეთ წერილობით და ვთხოვეთ, რომ სულ რამდენიმე დღით გადაეტანა ეს კრება. ბატონმა გიგამ და ამ ორგანიზაციამ არისურვა კრების გადადება, თუმცა მაინც არ დარეგისტრირდა კრების შედეგად ასე ვთქვათ მიღებული გადაწყვეტილებები იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ კრება საქართველოს კანონმდებლობის მოთხოვნების საწინააღმდეგოდ იყო ჩატარებული.
auditmat gasca egret zodebuli modificirebuli dascul. Arat nișnav simas, rom dargoe birom aghmochenili qo khemotrabis shedegat auditi aset dascmas ver gascem da imtom rom gamdeblobit eseti rame aghzel. Qoaqs imis upleba rom davkharjot ara 20 aramet sva procenti gansakutrebit rodesats es ekheba krizisul da force majeur umdgomarebas rogorits iqo soplioshi arsebuli pandemia imtom es ar ari kanon dargoeba gamgeobis da avtorta sabjos archevnebi chatarda archevnebis registratsia ar khteba reestrshi Registrul a registrat cholod axal cezdebat. Registrul ma dat gina ragatza procedurului xarvezi romeli cezdebat. Iti cumis cholod meureshem. Xavashi cezdebat. Es xarvezi kavastore. De tuton sakpatenti miuhe davadimi saram bobitviet armosuga. Metle bizgan malobashi u arkoydi ratuari riske bodara. Gastan khebi tundat chepta tundat simsim gere bis autorebtan rom lepshats mevasrule. Da, samtul harod este concretul pasul cu eras drosorului trebuie am organizații izgan pandemii perioadei roata, cholaze met gadatse mașii au de cholaze met gadatse mașii monatile au de ce mi musicaluri numrit samtul harod ara feriar chiaris cola medzalian ca obraz de impact zero raga checkere bai cu chanishnuli eclahans aruici da am checkere bistin chamelitca raga stanca albat momentul sau GCS datoare bar Martoli Gundis წარმომადგენლები ელენე ხოშტარიას კონკრეტულ ინტერესებზე და ორმაგ სტანდარტზე საუბრობენ. Საუბარია სოციალურ ქსელში გავრცელებულ 2011 წლით დათარიღებულ ვიდეოზე, რომელშიც ელენე ხოშტარია რუს ტურისტებსა და რუსეთ-საქართველოს შორის სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებზე საუბრობს. Მას დღეს ამ საკითხზე შეცვლილი პოზიცია აქვს, ის ქართულ მხარეს მოსკოვში მიღებული გადაწყვეტილების გამო აკრიტიკებს და მის გაუქმებას მოითხოვს. Mi-a gătit că გაიზარდა კიდევაც ვაჭრობა რუსეთში ვარ გახსნილები ჩვენი მხრიდან გახსნილია სავიზო რეჟიმი ჩვენ მივესალმებით მხოლოდ რუს ტურისტებს ბიზნეს არანაირი პრობლემა არ შექმნია და ციფრებს რო შეხედოთ მინდა გითხრათ რომ გაიზარდა კიდევაც ვაჭრობა რუსეთსა და საქართველოს კი სამსხვილი ბრუნვაა ჩვენ ვარ გახსნილები რუსეთთან ურთიერთობისთვის ჩვენ პირიქით არანაირი პრობლემა არ გვაქვს მე ზოგადად პრობლემა არ მაქვს რუსეთთან და არც ფრენთან ზოგადად problema are și sro, ce vând, da, salut, ce vând, da, rusesc, ce vând, da, ce vând, e gari, ce vând, problema. Penele sunt acasă, ce vând, da, ce vând, da, sancțiile sunt coeș, are izolirea, e canada, tel, da, civilizabil, sunt paro, imi zgamo, da, sunt ucraine, și agete, distanții de rusesc. Europa și Sofrio și Aghia Restrom, ce vând, da, mai ho, roța Sakartulus, Virsi, Arga Iziares, da, Sakartulus, Gamo, rusesc, Arda UCS, zero, zero, mai sancțiile, da, rasa, zres, Ucraina, sunt dacă și revi, dacă te ven, საერთაშორისო სანქციების მიმართულებით არ გააკეთეს საქართველოსთან დაკავშირებით. ქართველების დამოკიდებულება რუსეთთან უნდა იყოს ბევრად უფრო რადიკალური, ვიდრე ჩვენ ვართ საერთოდ. მათ შორის ესეთი განცხადება თუ გააკეთა 2010 წელში, ჩვენ უნდა ყოფილიყავით პრინციპულები. ხოშტარიას ეს გამოსვლა, რომელიც გავრცელდა, კონტექსტი უფრო მძიმე იყო, იმიტომ რომ რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ გააკეთეს ეს ყველაფერი 2008 წლის შემდეგ. 2008 წლის ომის შემდეგ, როდესაც ჩვენ უქმნებ სავიზო რეჟიმს რუსეთის მოქალაქეებს და მერე გამოდიხარ და აკრიტიკებ ქართული ოსტნების ხელისუფლებას იმისათვის, რომ არ დაუწესა რუსეთის მოქალაქეებს შენს მიერ გაუქმებული ვიზები, ეს არის არაადეკვატურობა, აქ არის არამხოლოდ ორმაგი სტანდარტი, არამედ ეს არის ანტისახელმწიფოებრივი მიზნებით ნაკარნახევი ნაბიჯები. ორმაგი სტანდარტის კლასიკური გამოვლინება რუსეთის საერთაშორისო უსაფრთხოების სპეციალისტის მიერ 2011 წლის ვიდეო რომელიც გავრცელდა ინტერნეტ სივრცეში, ამის კიდევ ერთი მტკიცებულება, ეს ადამიანი, რომელმაც ისწავლა მისი თქმით მტრის ბანაკში და მხოლოდ იმიტომ იყო რომ მტრის საქმიანობას და მეთოდებს გაცნობოდა, შემდეგ გაეცნო ამ მეთოდებს, თუმცა ამოუვარდა ამასობაში ვიდეო რომ 2011 წელს ის რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზებაზე საუბრობდა, რომ რუსეთთან არაფერი აქვს საწინააღმდეგო, რომ სავაჭრო ურთიერთობები კიდევ უფრო გაზრდილია და ამით დაბახობდა და დღეს კაცრავად გამოთქვით და თუმე აჟრიალებს მას და მისთანაგუნდელებს აჟრიალებს ყველაფერ რუსულზე. ეს არის ფარისევლობა. ეს არის ტყუილი, რომელიც ტყუილშიც ცდილობენ გვაცხოვრონ ჩვენ და ჩვენი საზოგადოების წარმომადგენლები. Irakli Gharibashvilma Recep Tayyip Erdoğan-s archevnebis pirvel turshi miqtseuli zarmateba da saparlamento archevnebshi martveli partiis mer khmata umravlesobis mopoveba miulotsa sakartvelos premier-ministri Turkmenistanis prezidents telefonit esaobra. Mtavrobis administratsiis informatsiit premier-ministrma khazi gausva Erdoğan-is personalur roles, rogorc Turkmenistan-sakartvelos strategiuli partnerobis gamtkitsebashi, aseve regionis mdgrad da stabilur ganvitarebashi imertoblivi saertashorisso khasiatis proektebis mkhardacherit, romelshits Turkmeniti da sakartveloa chartuli. Irakli Gharibashvilma prezident Erdoğan saprezidento archevnebis meore turis წარმატებით ჩატარება უსურვა.
Pozitivul imșui dobis hangzliu progresit sa cartolom soplio sau cate sa hotelul și pozitivul imșui dobis indexistan ahmat kim soplio rating și sa cartolom poziția tot hmeti erteulit ca iubim jobese da ormuz da metsameti adgil zegad moina sua. Clubam soplio smuțina vei sa arta și orice organizația economică se dăm șui dobis institut maciatare romelic cu hana și taurobis funcționire baș geansah business garemos corupții z double dones ademeni suplebe se da tolerant obis mimartule bas moițovs rțulat am temaze cronicis tavar gama și bași mogi robit. Zminda Andrei Pirul Codebulis Universiteti Patriarhi Saiubileo Tarihis Admimic Hunghonis Zebas Maspinzlops Universiteti Shenobis Darba Shim Sahiobeb Mapiesi Sahit Hradzma Herheul Ziseda Marabdis Brzolis Gmirebic Armoacines Hunghonis Zeba Romelic Shemec Nebit Hasiac Atarabda Concertit Dasrul Daromusic Kako Varshalomizis Jazz Quartet Mami Homonoci Leoba Sahamu Sapatriko Sazogadubas Tan Urtier Tobis Samsahuris Helșec Obiteda Kulturul Sagan Manatliblu Sazogadubis Itzanis Organizibit Gaimarta. Trevandeli Saga moetnuba, țmindane, strazma, herheulzis, ta esaris, piesi sahit armut generali, talian, sa interesuda, Iulia, sakmeli, treondel, tanametrove, ahalgazdobistuis, aiam honizibus, toret, amas stiloptrom, tanametrove, adamienis, ahmisatuis, misarebi, metodebit, kadmucet, eklesis, da, țmindanebis. Ai scăpat cu trebuli, ai scăpat cu trebuli, detalii. Studentul 6 la Bobaut, Ihlan Marabdis, Kmira, Bidet, Hatzma, Herheul, 10.000, Mitsunili, Asrun, cu spectacle. Ai scăpat pe studentul 6 la Italia, Mishnalovani. Hol compania Rusavis Ali, Kalak Rusavis Ali, Maragabis Kseli, sistemul reabilitației Sparglepșim Tavar, magistralul Milze, Auxilibul Samu Shaovic Chatareb, Samis Gamohval, Tothmeti Satidan, Ocimai Sis Tothmet Satamdet, Galvo Maragabis Shez Hudeba, Rusavis Marjuna de Marshena Sana Pirobs, Chondi Delis da Sahlebasta, Gardabas. Cronica și ahlare reclami zdro, reclami șem de gătești nartie sordia ga acțele, smec egem și tobe. Dacă vă lădeți, ce-n male vrunda bit. Când avut chel moge să amabit cronica brundeba pirda pirete și reclami şemdeg da mi-o să amabit cu un stumars, maca băcorișule cartul iot snabit zăuri Europa stan integrației să parlamentul comitetist tâmpș de mare opasu chef cronicis kit chef moge să amabit calbaton maca madlob gada tema și monetile obistuis. Bevri tema de agrobile trista cu iris gan mol bășit tum să unda David cu tău bari în procese bit arisi momstranit meure dreia vart să cartulos parlament și des meure dreia arts de bai mis gan hilvada politicul și pasă bebe imazera mohta Ușin, ra principiul timuk medva hutma deputat ma gari geba, mis comunicația, tormeti recomandatii, șesrule bisurve ili sabot, aș idea să șem dege. Gans hoa bulia șepa sebebi, imis mihadui tu vina am șepa sebebi sabtori. Radas kuna, șeit leba da idos dres dris bolos, ram gamuacina, ragamuacina am proces ma parlament, ce tkuentuis. Mogă să mă pinatia, mi-o să mă picioans ma urebels. Gușin, da, dresat, camuci, da, is, razedat, ce-n didihani au sau prop, da, is, cargat, ceansu, cu mas șemde, grat, sa cartul în principiu, canat, hadiga, cheta, euro, ca și și gat, euro, ne baz. Ho, să realu baris, is, drat, da, da, stul, da, gușinat, rom, sa cartul în parlament, ci cartul opoziția și arian politicos să fie arian adamiane pe romeltați arsut sa cartul omigos candidate cu etni statusi dați avideți țin eurointegrații scăze. Am istuis arișure benzalis cumva, sarta ișure șarșan zalis cumva, mi s-a tuis rom și ecnat maximal urat ismot semul oparum sa cartul o tarcenili cu candidate statusi scăreșe, da ahlat tarcenili periodi maximal urat unde mohmar de simas rom sa cartul om verșet los candidate cu etni statusi smireba. Supășit ce-n zera țării stămăchi de bolianu, ce-n imhridat, piițina pirobebis, recomandație bis șesruleba. Ce-n nahet, ivnisit, spolodan, mocolebul, ivnisit, andat, scheboli, sa cartulos parlament, ci mim dinare obs, recomandație bis șesruleba ze, mușaopa, mim dinare obs, es procesi opoziției, nazilis, chartulobit, ce-n conta, șesat zlebloba, cu emușaua, ce-n scolegeptan, ertat, samușaua, cu pepsi, comitete, pepsi, magramaria, nadamiane, biro. Romlobit arts am procesis monatilebi copilant a ahla colaze hma magali gantzhadebebi tsauproben eurointegratsiaze adanashauleben sxvebs imashi rom an ragats arketdeba arsruldeba da chven
მცდელობები, ასე ვთქვათ, არ წყდება იმისა, რომ წარმოჩინდეს ჩვენი გაკეთებული სამუშაო, საქართველოს პარლამენტის მიერ შესრულებული სამუშაო, საქართველოს მიერ გადადგმული ნაბუჯები არასაკმარისად. Amis dasturi iqo gushin zustat is rom rotsesats nakhes rom shesadzles arsebobda momenti rotsesats sakartvelos shesadzloa shesrulebina kidev erti mnishnelovani rekomendatsia evrokavshiris 12 rekomendatsiidan romelits tavistavat ukavshirdeba sasamartlos sistemis funktsionirebas რომელიც უკავშირდება არამოსამართლე წევრების არჩევას იუსტიციის საბჭოში, როდესაც შეხედეს, რომ ამის პერსპექტივა არსებობს, რომ ეს უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი გადადგას საქართველომ, მთლიანად ეცადნენ ამ პროცესის ვეღაც დამალეს. ხო, ეს იყო ჩემთვის, ასე ვთქვათ, შოკის მომენტი. რა საფუძველიც არ უნდა ქონოდა ამ პროცესს, ხო, მიზანი შევსებულიყო ეს დიდი ხნის განმავლობაში არსებული ვაკანტური ადგილები ნაწილობრივ მაინც მიღწეულია, ასე გამოდის, იმიტომ და რამდენად წაადგება ეს იმ პროცესს, რასაც ქვია, აი რეკომენდაციებით დავალებული აი ამ კონკრეტული პუნქტის შესრულება. აი იმ ფონზე, რაც გუშინ გამოჩნდა და იმ სურათში, რაც დღეს ჩვენ რეალობა გვაქვს, რომ საქართველოს პარლამენტში არსებობენ ძალიან ბევრი ადამიანი, არსებობს ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც მაქსიმალურად ცდილობს ხელი შეუშალოს საქართველოს ევროინტეგრაციას, რეკომენდაციების შესრულებას, ამ პირობებში ის, რაც მოხერხდა და რაც გაკეთდა, ეს არის უკვე ძალიან დიდი მიღწევა, რომ ჩვენ სამი ადამიანის არჩევა შევძელით და ნაწილობრივ, ასე ვთქვათ, ეს რეკომენდაციის შესრულებისკენ გადაიდგა მნიშვნელოვანი ნაბიჯი და ნაწილობრივ ჩვენ შევძელით ამ ნაწილის შესრულებაც კი რეკომენდაციებში. მე იმეც ვიტოვებ, რომ გაგრძელდება კონსულტაციები და გამოჩნდებიან ადამიანები. ხო, აი რა პერსპექტივა ჩანს ახლა 30 მაისამდე, ხო, ერთგვარი კონსენსუსის მიღწევის. კი, აი ამ სურათის ფონზე. ხო, რთულია ახლა წინასწარ ვთქვათ, რა იქნება 30 მაისს და რა დასკვნები გამოიტანეს თითოეულმა ოპოზიციამ, იმიტომ რომ მე რომ იქ ვყოფილიყავი ჩემი ოპოზიციონერი კოლეგების ადგილას, მე ძალიან შეურაცხყოფილად ვიგრძნობდი თავს იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც ადგნენ და განახორციელეს ცხადად, ღიად ზეწოლა სხვა კოლეგებზე და რეალურად არ მისცეს შესაძლებლობა და არ მისცეს უფლება, რომ მათ საკუთარი უფლებამოსილება, რაც არის ხმა მისცეს ან არ მისცეს მონაწილეობა მიიღოს კენჭისყრაში, ეს შეესრულებინათ. ეს იყო ეს დემონსტრირებული ზეწოლა პარლამენტის დამოუკიდებელ წევრებზე და მათ უფლებამოსილებაზე, რომ შეასრულონ საკუთარი მანდატი. ამ სურათიდან დასკვნები უნდა გამოიტანოს ყველამ, ყველა იმ პოლიტიკოსმა, ვინც ოპოზიციის მხარეს ზის საქართველოს პარლამენტში. კარგი იქნებოდა ეს დასკვნები ბოიკოტის დროს გამოეტანათ, რაც მოხდა ზოგადად არჩევნების შემდეგ და ნაციონალური მოძრაობის მიერ ნამარტი ბოიკოტი, როგორც აბსოლუტურად უსაბუთლოდ როგორ გრძელდებოდა და რამდენი თვე იცხოვრა ჩვენმა ქვეყანამ ძალიან დიდ ტურბულენტობის პირობებში და მაშინ, როდესაც მსოფლიოში ვხედავთ რა ხდება და რა დაძაბულობები, ასე ვთქვათ, დაძაბულ გარემოში ხდებოდა მოვლენების განვითარება ჩვენს რეგიონში და რამხელა მნიშვნელობა ჰქონდა ჩვენი ქვეყნისთვის სტაბილურობას. ამ ყველაფრის ფონზე, ეს არის ამ ყველაფრის გაგრძელება, რომ მაქსიმალურად იყოს არასტაბილური გარემო ქვეყანაში, ის ნაბიჯები, რაც ჩვენ გადავდგით, მთლიანად იყოს, ასე ვთქვათ, უგულვებელყოფილი და არ ჩაეთვალოს საქართველოს არანაირად პროგრესში, მაქსიმალურად დახატონ მუქი სურათი იმისათვის, რომ საქართველო, ასე ვთქვათ, გადადოს გვერდზე ევროკავშირმა და არ მივაღწიოთ პროგრესს ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე. აი საერთო სურათს რომ შევხედოთ აი ამ საკითხთან დაკავშირებით, გარედან როგორ აღიქმება ეს შიდა პოლიტიკური დაპირისპირება ამ თემაზე? აი თქვენ ახსენეთ, ხო, შარშან ზაფხულიდან მოყოლებული ვართ ამ ტურბულენტობაში, აი და ამ სტატუსის მიღებასთან დაკავშირებითაც ფონად გასდევს მუდმივად ეს ურთიერთბრალდებები ამ პროცესს, საბოტაჟი ადანაშაულებს უმრავლესობა ოპოზიციას, თქვენი პოლიტიკური ოპონენტები ამტკიცებს განცხადებებში, რომ მართლ გუნდს არ აქვს რეალურად ამ სტატუსის მიღების სურვილი. აი როგორ აღიქმება აი ეს შიდა პოლიტიკური გარჩევები და დაპირისპირებები გარედან იმ პოლიტიკოსების, პარტნიორების მიერ, რომლებმაც უნდა მიიღონ გადაწყვეტილება საქართველოსთან დაკავშირებით? იმიტომ რომ მხოლოდ რეკომენდაციების შესრულება და პუნქტების მონიშნვა ხომ არ არის მთავარი? ჩვენ არაერთხელ მოგვისმენია, რომ აი ამ პროცესში ინკლუზ
კოლუზიურობა და კონსენსუსიც არის ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი. Განახლებით და ეს არის ასე ვთქვათ ნაწილი თავად რეკომენდაციებისაც, ხომ? ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო რომ როგორ უნდა იყოს გადაწყვეტილებები მიღებული, ვთქვათ დეპოლარიზაციის მომენტიც იყო, მაგრამ ახლა გუშინდელი სურათის იყო კიდევ ერთხელ დასტური იმისა რომ არიან ადამიანები, არის პოლიტიკური ძალა ოპოზიციაში, რომელსაც საერთოდ არ სურს ეს და ძალიან რთულია აქ კონსენსუსი ვიპოვოთ, ხო? ან რამეზე შევთანხმდეთ, როდესაც ჩემი მიზანი, მართველი ძალის მიზანი არის რომ პროგრესს მივაღწიო ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე და მივიღო კანდიდატის სტატუსი, რომ ეს ჩავხურო ეს ეტაპი და გადავიდე ევროკავშირთან ურთიერთობების ახალ ეტაპზე, რომ ეს თემა აღარ იყოს პოლიტიკური სპეკულაციების თემა, რაც სამწუხაროდ არის იმისიდან მოყოლებული კანდიდატის სტატუსი საქართველოში არის პოლიტიკური სპეკულაციების საფუძველი და ამის გარშემო ასე ვთქვათ მიმდინარეობს ძალიან ბევრი დებატი და ურთიერთ ბრალდებები როგორც თქვენ თქვით, ხო, ამ პროცესთან დაკავშირებით. ეს ეტაპი რომ გავიაროთ, რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანი არის რომ კანდიდატის სტატუსი მივიღოთ და გადავიდეთ სხვა ეტაპზე ევროკავშირთან ურთიერთობების, მაგრამ არის პოლიტიკური ძალა ქვეყანაში, რომელიც სწორედ აქ ხედავს სარგებელს, თუკი ქვეყანა არ მიიღებს კანდიდატის სტატუსს იმისათვის, რომ მათ საკუთარი პოლიტიკური მიზნები, რაც აქვთ, ხელისუფლების ხელში ჩაგდება და ასე ვთქვათ არეულობა ქვეყანაში, აი ეს მიზანი მიაღწიონ სწორედ ამის საფუძვლით, რომ იციან რა საქართველოს მოსახლეობის უდიდეს ნაწილს სურს ევროკავშირში გაწევრიანება, იციან რა რომ ეს არის მნიშვნელოვანი ეტაპი ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე, ევროინტეგრაციის გზაზე, რა თქმა უნდა, მათი მხრიდან ხდება სწორედ აი ამ მომენტის გამოყენება. და საბოტაჟია პრინციპში, ამას სხვა სახელს ვერც დაარქმევ, რომ საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე ასეთი მომენტი გამოიყენო მხოლოდ საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის და საერთოდ არ იფიქრო ქვეყნის მომავალზე, რა თქმა უნდა, ეს არის სწორედ იმ ევროპული მომავლის საბოტაჟი, რასაც აკეთებენ და ცდილობენ რომ გააკეთონ ჩვენი ქვეყნისთვის. რა შეეხება გარედან შეფასებებს, ახლა ძალიან რთულია წინასწარ თქვათ ევროკომისიის შეფასება როგორი იქნება. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და გუშინაც ამის მცდელობა, რომ ეს ასე ვთქვათ არანაირი საფუძველი იმისათვის რეკომენდაციების ნაწილში, რომ ევროკომისიას ჰქონდეს თქვათ საბაბი ან საფუძველი, რომ ნეგატიური შეფასებები მისცეს საქართველოს, რომ მე რეკომენდაციის შეუსრულებლობის გამო, ხო? ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა რეკომენდაცია იყოს შესრულებელი, რამდენადაც შეგვიძლია საქართველოს პარლამენტის მხრიდან გადაიდგას ყველა ნაბიჯი. ასე არის დარჩენილი რამოდენიმე რეკომენდაცია დეოლიგარქიზაციას, რაც შეხება და დღესაც ჰქონდა შეხვედრა ვენეციის კომისიის წარმომადგენლებთან, მიმდინარეობს ამ საკითხზე მუშაობა, როგორ უნდა მოხდეს. და თქვა კიდეც მართველი პარტიის თავმჯდომარემ, რომ შეიძლება ამოღებულ იქნასო ევროკომისიის რეკომენდაციებიდან, თუ კი ევროკომისია იტყვის რომ აღარ მოსწონს პერსონალური მიდგომა, შეიძლება ეს საკითხი აქტიურად განიხილებოდეს, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი. ხო, ჩვენ განვიხილავთ. ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ განვიხილეთ, ჩვენთვის მთავარი ამოცანა არის, რომ ჩვენ ყველა ევროკავშირის ყველა რეკომენდაცია შევასრულოთ, ვუპასუხოთ ამ რეკომენდაციებს და გადავდგათ ის ნაბიჯები, რაც ვთქვათ მოემსახურება რეკომენდაციის შესრულებას. არსებობს ასეთი რეკომენდაცია ევროკომისიის მხრიდან გაცემული, რომელსაც დაეთანხმა 27 წევრი ქვეყანა და ევროკავშირის საბჭოს გადაწყვეტილებით ჩვენ მივიღეთ 12 რეკომენდაციის ერთ-ერთ ნაწილად, ერთ-ერთ რეკომენდაციად დეოლიგარქიზაცია. ახლა მიდგომა, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ, ფიქრობ, რომ არის სწორი მიდგომა იქიდან გამომდინარე, რომ თუკი არსებობს საკითხი, ამ საკითხს ყველაზე სწორი გზა არის რომ უპასუხო, არის საკანონმდებლო პროცესის გზით პასუხი ნებისმიერ პრობლემასთან. მაგრამ ხედავთ ასევე აშკარად, რომ არსებობს ასთა სხვადასხვაობა. ვენეციის კომისია ხედავს პრობლემებს მსგავსი კანონის მიღებაში ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, შეიძლება რაღაცას ეწინააღმდეგებოდეს, შეიძლება რაღაც არ იყოს ისე. ვერ ვიტყვით, რომ ვენეციის კომისია დღეს მიესალმება, ვთქვათ, ასეთი კანონის მიღებას. რა თქმა უნდა, ჩვენ მუშაობთ კანონის ტექსტზე, მათ რეკომენდაციებს ვითვალისწინებთ იმისათვის, რომ კანონ პროექტი მაქსიმალურად დახვეწილი იყოს და იყოს საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობაში. მაგრამ იმასაც ხედავთ, რომ არსებობს საკმაოდ განსხვავებული მოსაზრება, რომ არ არის საჭირო ამ კანონის მიღება და ასე ვთქვათ, სხვა ნაბიჯები
unda gadaidga sansxvanairat sheizleba chaitvalos es rekomendatsias shesrulebuli. Ai ak uqve gadamtsqotis sitqva ekutnis Evrokomissias, imitom rom chven matgan miviqet rekomendatsia, bunebrivia chven gavitvalistsinebt Venetsiis komissiis mosazrebebs da rekomendatsiebs Canon proiectan დაკავშირებით, თუმცა რამდენად საჭიროა კანონის მიღება, რამდენად ვალიდურია საქართველოსთვის დეოლიგარქიზაციის რეკომენდაცია, ეს რა თქმა უნდა ევროკომისიის მხრიდან კარგი იქნებოდა, ამისი განმარტება, ამის თქმა, თუ რამდენად არის ეს რეკომენდაცია შესასრულებელი საქართველოს მხრიდან. Თუ კი შესასრულებელია, ეს იმას ნიშნავს, რომ არის რაღაც საკანონმდებლო დონეზე დასარეგულირებელი და მოითხოვს კანონის მიღება. Ebas, რა თქმა უნდა, am კუთხით გავაგრძელებთ მაშინ ვენეციის კომისიასთან მუშაობას. Თუმცა, რა თქმა უნდა, არის აქ, ასე ვთქვათ, სივრცე იმისათვის, რომ გავაგრძელოთ კონსულტაციები როგორც ევროკომისიასთან, ისევე ვენეციის კომისიასთან. Ხო, როდესაც ისედაც გამოწვევა აი ამ პროცესში პოლიტიკური სპექტრის კონსენსუსი, ინკლუზიურობა და ამ დროს ახალ განხეთქილების ახალ ფორმებს ვაწყდებით პრეზიდენტის ადმინისტრაციასა და საპარლამენტო უმრავლესობა აღმასრულებელ ხელისუფლებას შორის ვგულისხმობ დღის გაკეთებას განცხადებას მართველი პარტიის თავმჯდომარის მიერ პრეზიდენტთან დაკავშირებით, რომ პრეზიდენტს უმჯობესია არ ქონდეს პრეზიდენტს ფართო ასპარეზი დამაზიანებელი განცხადებებისთვის, რათა არ დაზიანდეს კანდიდატის სტატუსის მიღების პროცესი. აი ამ პროცესს ასეთი ტიპის ურთიერთობა, რაც ჩამოყალიბდა თუ ყალიბდება, რამდენად შეიძლება წაადგეს? Ხო, სასურველი იქნებოდა საერთოდ ასპარეზს რომ თავი დავანებოთ პრეზიდენტის მხრიდან არ კეთებოდეს ისეთი განცხადებები, რომელიც დააზიანებდა ამ პროცესს. ახლა ნებისმიერ ადგილას გაკეთებული განცხადება, ეს იქნება ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ, შეიძლება იყოს ერთნაირად დამაზიანებელი ქვეყნისთვის და ქვეყნის ევროპული ინტეგრაციისთვის და მე იმედი მაქვს, რომ ეს უფრო კარგად იქნება გაცნობიერებული ქართული პოლიტიკოსების მხრიდან, მათ შორის პრეზიდენტის მხრიდანაც, რომ ის რაც ითქმება 21-ე საუკუნეში არჩება იმ ოთახში და გადის და ყველგან ასე ვთქვათ ხდება მათ ამ გაზავნილების თუ განცხადებების გავრცელება და შესაბამისად თუ კი რამეს შეუძლია დააზიანოს ქვეყანას შიგნითანაც და გარედანაც ერთნაირად შეიძლება დააზიანდეს. Რა თქმა უნდა, კარგი იქნებოდა, რომ ჩვენ ყველა საერთაშორისო ტრიბუნა, ასპარეზი გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ჩვენი სათქმელი სწორად ვთქვათ და მივიტანოთ ჩვენს პარტნიორებამდე. ვთქვათ ის, რომ საქართველო საკმაოდ რთულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში იმყოფება, საქართველოს აქვს საკმაოდ რთული გამოწვევები, საქართველოს აქვს ოკუპირებული რეგიონები და არ არის საქართველო არც ნატოს და ევროკავშირის წევრი დღეს და საქართველოს სწორედ ჭირდება სოლიდარობა უფრო მეტად ჩვენი პარტნიორების მხრიდან, ვიდრე რომელიმე სხვა ქვეყანას. როდესაც საუბარი არის ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე, თუ კი საქართველო არის ევროპული პერსპექტივის მატარებელი ქვეყანა და გვაქვს ჩვენ ევროპული პერსპექტივა, ამ პროცესში მივიღოთ მაქსიმალური სოლიდარობა ჩვენი პარტნიორების მხრიდან. და რა თქმა უნდა, ამას ემსახურება პრინციპში ჩვენი პარტნიორებთან ურთიერთობა. ეს არის ჩვენი გზავნილები. გასულ კვირას არაერთი ვიზიტი გაიმართა პარლამენტის თავმჯდომარის, კომიტეტების თავმჯდომარეების და ეს მნიშვნელოვანი პლატფორმები, რომელიც არსებობს ევროპაში, პრემიერ-მინისტრიც იმყოფებოდა ასევე ევროპის საბჭოს შეხვედრაზე. Ამ პლატფორმების გამოყენება, რა თქმა უნდა, უნდა მოხდეს მაქსიმალურად საქართველოს გამოწვევების, საქართველოს დამაიმედებელი და სასურველი პროგნოზის გააქვს შესაძლებლობას, იძლევა ის გზავნილება იმ შეხვედრებზე, რომ თაც დატვირთული იყო მიმდინარე და განვლილი კვირა, რომ მწიფდება ჩვენთვის სასურველი პოლიტიკური გადაწყვეტილება. Პოლიტიკური გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, დეკემბერში იქნება მიღებული და ახლა რთულია 27-ვე წევრი ქვეყნის დეკემბრის განწყობაზე დღეს საუბარი, თუმცა ამ ეტაპისთვის შეიძლება ითქვას, რომ ზოგადად განწყობები საქართველოს ევროპულ მომავალთან დაკავშირებით საკმაოდ პოზიტიურია. შეფასებებიც იმ პროცესთან დაკავშირებით, რაც საქართველოს მხრიდან ხორციელდება 12 რეკომენდაციის შესრულების კუთხით, პოზიტიურია. მოლოდინიც ასეთი გვაქვს, თუმცა რა თქმა უნდა, ევროკომისიის შეფასებებს ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომელსაც ჩვენ შემოდგომაზე ველოდებით და უკვე დაწყებულია ეს შეფასების პროცესი, რაც საფუძვლად დაედება ბევრი ქვეყნისთვის მათ
მათი პოზიციების ჩამოყალიბებას. Ძალიან ბევრი ქვეყანა ხელმძღვანელებს საკუთარი პოზიციის საბოლოოდ ჩამოყალიბებაში ევროკომისიის რეკომენდაციით, რაც იქნება და შეფასებებით. Თუმცა, რა თქმა უნდა, რა არის სერიოზული პოლიტიკური კომპონენტი, რომელიც ევროკავშირის წევრი ქვეყნების ნებისმიერ გადაწყვეტილებას უდევს საფუძვლად და პოლიტიკური კონტექსტი, რომელიც იმ დროისთვის შეიძლება არსებობდეს ჩვენს რეგიონში, რაზეც წინასწარმეტყველება ძალიან რთულია, საკმაოდ турბულენტურ დროში და გარემოში ვცხოვრობთ. Მაგრამ მე მოველი ყოველ შემთხვევაში ჩვენი პარტნიორების მხრიდან არის ეს თანამშრომლობა, არის მხარდაჭერა, სურვილი მხარდაჭერის და მე მოველი, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნები ამ განწყობით, ასე ვთქვათ, მხარდამჭერი განწყობით და კარგად გაცნობიერებული გეოპოლიტიკური მოცემულობით მივლენ დეკემბრამდე და მიიღებენ გადაწყვეტილებას საქართველოსთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა. Მანამდე ჩვენ რაც შეგვიძლია, ასე ვთქვათ, გავაგრძელოთ რეკომენდაციების შესრულებაზე მუშაობა და კონსულტაციები ევროკომისიასთან. Ძალიან დიდი მადლობა ქრონიკის კითხვებს პირდაპირ ეთერში ევროინტეგრაციის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე მაკა ბოჭორიშვილი პასუხობდა და გამოშვების დასასრულს რამდენიმე წუთის წინ დასრულდა შეხვედრა იუსტიციის სამინისტროში, სადაც იუსტიციის მინისტრი საქართველოში აკრედიტებულ ელჩებს შეხვდა. რატი ბრეგაძისა და დიპლომატების შეხვედრის თემა მიხელ სააკაშვილის სარჩელთან დაკავშირებით სტრასბურგის გადაწყვეტილება იყო. შეხვედრას 22 საელჩოს წარმომადგენელი, მათ შორის 5 ელჩი ესწრებოდა შეგახსენებს სტრასბურგ სასამართლოს. 12 მაისის გადაწყვეტილებით მიხელ სააკაშვილს უარი ეთქვა ვაშავაში გადაყვანაზე და სახელმწიფოს არ დაევალა სააკაშვილს ქვეყნის შიგნით სხვა სამკურნალო დაწესებულებაში გადაყვანა. ეს შეხვედრა იუსტიციის მინისტრის ინიციატივით შედგა. Შეხვედრა დიპლომატიურ კორპუსთან გამართა ჩვენი ინიციატივით. შეეხებოდა აქ არაფერია დასამალი მსჯავრდებულ სააკაშვილთან დაკავშირებულ სიტუაციას. ბუნებრივია ვისაუბრეთ მათ შორის სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებაზეც და მიმოვიხილეთ ასევე სხვადასხვა საკითხებიც, რომელზეც გასაგები მიზეზების გამო საჯაროდ მოვერიდები საუბარს. სტრასბურგის სასამართლოსთან დაკავშირებით საერთოდ არავის აქვს რაიმე სახის კითხვა. აქ წარდგენილი იყო პოზიციები როგორც მოსარჩელის მხრიდან, ასევე საპასუხო პოზიციები ჩვენი მხრიდან და ამ საკითხზე საერთოდ ბუნებრივია კითხვა არავის გააჩნია. სტრასბურგის სასამართლო გადაწყვეტილებას იღებს მტკიცებულებების საფუძველზე და ხელმძღვანელობს სამართლებრივი ნორმებით და არა პოლიტიკური აღქმებით და შტაბეჭდილებებით. Ასეთი იყო ქრონიკა ხუთზე, დაელოდეთ დღის მთავარ გამოშვება ზუსტად 8 საათზე მიმდინარე მთავარ სიახლეებს კი გაეცანით იმედი ნიუსში. ზემო სამშაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.